Ama sağ ol, çok olas. Gidevert hel, çün Azerbaycan'ın megobrebs, ulusav, Noruz bayrams. Çam teloba moktet, ocak şisik ete moktet. Şuydoba kweğana şirat tavarıya da, iknev davamartxo tamtseldats koronavirusi da çveulebrivi çxorobis ritmshi çavjdet. Kisurot amas guli da sulit. Ჩვენი დღევანდელი შეხვედრა, кайხანია ჩვენ არ შეხვედრივართ სამუშაო რეჟიმში. პირველი მინდა გითხრათ უყოლას, რომ საკმაოდ მოსახლეობიდან საკმაოდ უკმაყოფილოები მოდის ინფორმაციები. პირველ რიგში ვაგვიანებთ ნებართვების გაცემას, მიწის რეგისტრაციის თემა, აღიარების კომისიის მუშაობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საჭიროა ცოტა გავაქტიურდეთ და თითოეულ თქვენთანგანი ახლა შევხედოთ რა პრობლემები გაქვთ ის, რომელიც რატო იწვევს უკმაყოფილებას, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ახლა 24 საათის განმავლობაში პრაქტიკულად სამუშაო რეჟიმში ვართ და იმის მაგივრად, რომ ღებულობდეთ ასე ვთქვათ მადლიერების პარათებს და წერილებს, მოკმაყოფილება უფრო და უფრო იზრდება. ამიტომ ჩვენი დღევანდელი შეხვედრაც ზუსტად იმ მიმართულებით წავიყვანოთ, რომელ სამსახურში რა პრობლემა გვაქვს, გითხარით, ვიცი შეპესეებში, IP-ებში არის გარკვეული პრობლემები, მაგრამ კიდევ ერთხელ გავიაროთ, დავსახოთ მომავალი გეგმები და იმ რეჟიმში, რაც აუცილებლად საჭიროა ვიმუშაოთ, უნდა ვიმუშაოთ. როგორც სამსახურების მიხედვით ინფრასტრუქტურა რა ხდება, აბა დავიწყოთ ინფრასტრუქტურა. სოფლის პროგრამებზე და ასევე ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, რომელზეც უნდა გაფორმდეს შესაკულები, ტენდერები დასრულებულია და მიმდინარეობს მის შევასება. საპროექტოზე გამოშვებული აქვს ყველა? ყველა არ არის გამოშვებული. რამდენი რა არის დარჩენილი? დარჩენილია, ანუ სოფსყალ ერო ვითხოვ შენობას, მაგი დარჩენილი გვაქვს. დაველი მე დღეს მინდა ამაზე ასეთ მესაუბრა, გვინდა სოფსყალის და თვითონ მარნეულის, სულთამარნეულიდან წამოვიდეს ინიციატივა და რა სითხოვენ, რა შენობა უნდა, რა მოთხოვნები აქვს და მაგის შემდეგ მე გამოვაცხოვრე. დროზეა გასაკეთებელი, იმიტომ რომ მათ ეხლა სულ ცოტა ხანში ლიცენზიის პრობლემა გაუდგება. ისევ ეხლა როგორ ვთქვა, თანხებთან დაკავშირებით ისე დიდი პრობლემები, მაგრამ პრობლემები გვაქვს ამ საღრიცხვო პოლიტიკასთან დაკავშირებით. ეხლა უბრალო მინდა, მაგრამ დეტალური ხლაზე აქ იმდენ დროც არ გვაქვს, რომ დეტალურად მაგას რომ გავიაროთ, მაგრამ ძალიან დიდი პრობლემების წინაშე ვართ ამ საღრიცხვო პოლიტიკასთან დაკავშირებით. ანუ ისეთი თემა არის, პატრონზა, რომ ყველა სამსახურმა ფაქტურად თავისი ვალდებულებები უნდა აიღოს. იმიტომ ხშირად ჩვენ შეხვედრა ქონდა იმასთან დაკავშირებით, ყველა სამსახურთან. ვერავინ ვერ მეტყვის, რომ აზრზე არ ვიყარი, არ ვიცოდი, სადღეს გურში არა ვარ. როგორ ჩამოყალიბდი, თუ გარ სამსახურებმა იციან, როგორ უნდა ემუშავა? კი, მაგასთან დაკავშირებით კიდე, იმიტომ პირველი აპრილამდე კიდე პატრონზა თქვენი დახმარება იმიტომ ჭირდება, ახლა კონკრეტულად რამდენიმე წესი უნდა იყოს მიღებული. ეს არის ინვენტარიზაციის წესი, ეს არის ინვენტარის ჩამოწერის წესი, ეს არის მივლინების წესი, წარმომადგენლობითი ხარჯების წესი და რამდენიმე წესი არის მისაღების სასწრაფოდ. იმიტომ ჭირდება იურიდიული განყოფილება ჩვენ ამ დახმარებაზე, ჭირდება ფონების განყოფილება და რა თქმა უნდა ჩვენ საფინანსო სამსახურში. კი ბატონო, აგერ არის ბატონი ლაშაც, ბატონი ქალაც, აგერ ვარ მეც. ჩაგვაყენეთ როულად საფისკურში, თუ სადმე რავე პრობლემა. ჩვენ ახლა ეს გვინდა თუ არ გვინდა, ცოტა ხანში შეპესე IP-ების ალბათ ეგრე იქნებით, უნდა გადავიდეთ იმ ახალ აღრიცხვის სისტემას. ეგრეა, მე გადასულება ხო? გადასულები ვართ, ამას უნდა ყველა სამსახურის უფროსმა და სამსახურის თანამშრომლებმა უნდა აუცილებლად ეს ბოლომდე კარგად შეისწავლონ და დახვეწონ. და ყველაზე მნიშვნელოვანი თემა, ბატონო, ზარ ისიც უნდა გავიაროთ ჩვენ.
tabeli sistemi azana, xeltası, qadadi var, tabeli sistemi var. Tükən tüis, qargat sunobiliyarı ses sistemi, sabzata kavşiriz, periyosu var, zalem kanun yeri çala, kunda ixlat çünki kanun yeri çala, miyani cez, am tabeli sistemi aşı, öl tüis polos, ola qargat istiyor, xeltası çünki qavçın tüis polos samış oğuduğuz, akıdan gamon dirar, erti dğes adri ixlat, tükən tən xeltas, anirovdan onda qavi yarod. Amo vatsqadet, sami stadionis, tenderi magram zalyan didi tkhovnoma kamisimis tyuns magram pirveli aprilamde ola variant chunda davelodot shemosavlebis imitom satamasho biznesshi mak konkretulat akcenti nakhas pirvel kvartalshi satamasho biznesi rogor shemova tsris polomde gegma shesruldeba to ars imis mikhedvit ugo zalyan ekhla stadioni gavagetot da sasmel tsqali ar gavagetot chota aramiznobrivi kharji ikneba shemosavlebidan gamondinari meret isev da salagebeli ikneba infrastrukturuli proyektebi ara mag pirvelat ar gadamilagebia da diyah da mustan belashirebi ars ekhla arvekhla magis problem problem ari ki shemosavle tu kargat shemova qoloperi shevasrovet panoba tipo organizatsiebi როგორც თქვენ აღნიშნეთ, მიწის რეგისტრაციებთან დაკავშირებით რეორგანიზაციის პროცესში იყო რაღაც რიგი ჩავარდნები. ამ ეტაპზე მუშაობთ მაქსიმალურად, ქედაღამიას რო ვთქვათ, თანამშრომლები მუშაობენ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით და თითქმის ეს ხარვეზი უკვე გამოსწორებული არის და მინიმუმამდეა დაყვანილი. ამასთან არის მოგახსენებთ, რომ მარტის თვეში დასრულდა აუქციონი, მუნიციპალიტეტს გატანილი ჰქონდა 15 ერთეული ქონება პრივატიზების მიზნით, აღნიშნული ქონებიდან განკარგული არის 5 ერთეული ქონება. მათ შორის ორი ერთეული გაიცა იჯარით, ხოლო სამი ერთეული არის პრივატიზირებული. პრივატიზირებით კუთხით დაახლოებით მუნიციპალიტეტს შემოვა 86000 ლარამდე თანხა. ახლა ქონება, რომელიც ვერ განხორციელა, ქონება, რომელიც ვერ განხორციელა პრივატიზება, უახლოეს დღეებში მომზადებული იქნება მოხსენებით კვარტ და გამოცხადება განმეორებითი აუქციონი. ამას დაემატება ბოდიში სახელმწიფო ქონების ეროვნულ სააგენტოს კონკრეტულად ჩვენ თანხმობები გავეცით გარკვეულ ქონებებზე, რომელიც განკარგა და იქიდანაც ველოდებით შემოსავლებს. ეს კოორდინაციაში დათო საფინანსო სამსახურთან, უგართან გაიარეთ და შემდეგ გითხარით კონკრეტულად რამდენი შემოვა ჩვენს ბიუჯეტში, რომელიც უკვე განკარგული აქვს სახელმწიფოს. დავდივართ, გამოწმევთ ყოველდღიური კონტროლი რაიონის მასშტაბით თვითონ. ერთი აი 3 მეტრიანი ზოლიდან გამომდინარე და ახალი ამ კანონიდან გამომდინარე უჭირთ ნებართვის აღება, ვინაიდან მიწები აქვთ ისე. 67 ობიექტი გვაქვს შემოწმებული და 67-ვეზე ჯარიმა მოგვიწია დაწერა, ვინაიდან ვერ იღებენ ნებართვებს ისე თვითონ როგორც უნდა. და არის ერთი კიდევ დიდი მიზეზი პრობლემისა. შემოსასვლელში, ბატონო ზაო, შემოსასვლელში არსებობს 100 მეტრიანი ზოლი, სადაც თითქმის სუყელას, თითქმის კი არა სუყელას 100 მეტრიანი ზოლი მიწები ახლოს აქვს, საკუთრებაში აქვს და ნებართვები არ გაიცემა. ითხოვს რა ყოველდღურად ითხოვს ხალხი დახმარებას, თუ რამე შეიძლება რომ გაკეთდეს მერიიდან, რომ იქ არ ვიცი ახლა ეს როგორ არის მისი მოხსნა, არ მოხსნა ამ ზოლის, მაგრამ ერთ-ერთი დიდი პრობლემა არის შემოსასვლელში ეს მშენებლობის კუთხით, იმიტომ რომ იქ 100 მეტრიან ზოლში შეუძლებელია არ იცემა ნებართვა. მოსაკრებელში იცი თქვენ საქმეს გულში ხართ, ბატონ ილაშას დახმარებით კეთდება ახალი პროგრამა. ჩვენ სახელმწიფო აუდიტმაც მოგცა მაგაზე რეკომენდაცია, რომ ბაზები იქნება, სულმალე დაიწყება, სულმალე ამ პროგრამა რაც უჩი შეიქმნება და ძალიან მალე იქნება, დაიწყება ფიზიკური პირების მოსაკრებელთან დაკავშირებით ნარჩენების გადახდიანობა და ვართ ეს ჩვეულ რეჟიმს მუშაობის რეჟიმში. Ay set problem arame. Ესეთი რომ აგემართულებით სადაც საჭიროა ინფორმაცია მივაწოდოთ, იმიტომ რომ ადამიანები ფლობენ. ფლობენ საკუთრებაში მიწას და გამოდის რომ პრაქტიკულად ვერ იყენებენ რა. კი ბატონო. არგით. 1200 განცხადებამდე შემოსული წელს აქედან 225000 ლარი მოხდა დაფინანსებული. განცხადებამდე 350000 მოხდა. კარტული გეგმა და 10000 ლარი გადაგვჭა გასახარში გეგმის მიხედვით მივდივართ. რაც შეეხება ახლა იმას საქმე. ავტოუფლები დაცვის სამხარდაჭერის მიმართულებით შემოგესმევით წელს შეიქმნა ეს მიმართულება. ამ მიმართულებით 13 განცხადებაა შემოსული.
აქედან 4 უკვე გადამისამართ და ზოგი შინაგან საქმეთა სამინისტროში, ზოგი რესურს ცენტრში, ზოგი იურდულ დახმარების ცენტრში და უსო 9 ხო 9 ბენეფიციას კიდე ფინანსური დახმარება გაეწია. სამწუხაროდ თუ საბინელოთ ამ მიმართულებით პირველები ვართ, ზოგან 3 და 4 განცხადება შემოსული ზოგ რაიონში, ჩვენთან 13 განცხადება შემოსული. ეს ჩვენ თანამშრომლებს დამსახურებაც არის, რა თქმა უნდა, ძალიან და მიმართულებით ორ სიმწოში ერთი ექიმის ვაკანსია გვაქვს, განცხადებელი ექიმის შტატის შეიძლება ბავშვთან მიმართულებით წინა ემაზე განცხადებული იყო, მაგრამ არავინ არ შემოიტანა ვაკანსია. ექიმის შტატი გვაქვს და ისეთი ბავშვთან მიმართულებით შეიძლება. იორგი შეშემოპირების საკითხს მივაქვს ყურადღება. ისე რომ ჩვენ უნდა შევარჩიოთ 10 ბენეფიციარი, შემდეგ წინასწარ ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებას თვითონ საბჭო მიიღებს, ვისაც გაუწევს რეკომენდაციას, ალბათ წინასწარს ინფრასტრუქტურის სამსახური მოამზადებს და შემდეგ გამოცხადდება ტენდერები. აქ საუბარი არის იმაზე, რომ გარემო გახდეს ადაპტირებული იმ ადამიანებისთვის, რომლებიც სასიცოცხლოდ აუცილებელი არის. იქ დაუშვათ პანდუსის მოწყობა თუ ასე შემდეგ, რაც არის და ამ მიმართულებით ჩვენ კიდევ ბევრი გეგმა გვაქვს და მივაქციოთ ყურადღება იგივე დასაქმების საკითხებთან დაკავშირებით, რომ ბაზები შევქმნათ. როგორც მოგეხსენებათ, ახლა ვაქცინაცია ყველგან და მათ შორის მარნეულში შენელდა, დავიწყეთ 17 მარტიდან. 17 მარტიდან დღემდე არის მხოლოდ 17 ექიმეთ პერსონალი აცრილი. ჩვენთან არის ძალიან კარგად ეს შერჩეული პოლიკლინიკა, სამშობიარო ამბულატორიული ცენტრი, რომელიც ერთად არის როგორც რეანიმაცია არის დატვირთვით და აქ მოწესრიგებული გვაქვს ჩვენ აი ეს ამბულატორიული და სამშობიარო, რომელსაც აქვს რეანიმაციული განყოფილება. აცრის დღეები არის 4, სამშაბათი, ოთხშაბათი, პარასკევი და შაბათი, თუმცა 4 სამშაბათისთვის და 4 შაბათისთვის რეგისტრაცია არ არის გაკეთებული არც ერთი მედპერსონალიდან. თუმცა დარეგისტრირება შეიძლება მისვლისთანავე. რაც შეეხება უშუალოდ მე მივედი, 120 დღე უნდა ყოფილიყო გასული და პროგრამა არ დამარეგისტრირა, ამიტომ მე ვერავიცერი, ამის გამო ეს იყო ხელისშეფშლელი მიზეზი. ამ კვირაში ხო ნახოთ და თუმცა აუცილებელია ავიცრათ. ასე ვერ დავამარცხებთ. პანდემიას და ერთადერთი გამოსავალი ეს არის მხოლოდ. სხვა მხრივ რისკ ჯგუფებში ტესტირებები ხორციელდება. კოვიდს დავამარცხეთ, ნამდვილად ვიცი და კოვიდით გადატანილი პირადად ვარ აგე, მაგრამ სოფი დიაგნოზი 100%-იანი დეტალობაზეა საუბარი. მოგმართავთ თხოვნით, როგორც აქ მცხოვრები, როგორც ექიმი, გვიშველით რამე. ეს არ არის რაღაცა ეს ემოციური განცხადება. ეს არის სინამდვილესთან შეფარდებული, რასაც ჩემი თხოვნა არის. ქალბატონო ეთევი, აბსოლუტურად მესმის თქვენი. იმიტომ რომ ეს სერიოზული პრობლემაა. ჩვენი მხრიდან ჩვენაც შეგვიძლია გავაორმაგეთ თანხა აწაწალა ძაღლების მომსახურებისა, გამოაცხადეთ ტენდერი, ვერ დააკმაყოფილა პირობები და ეხლა თავიდან ვაცხადებთ. აი განი ჩვენი ქმედითი ღონისძიება, რაც შეგვიძლია გავატაროთ. იგეგმება ძაღლთა თავშესაფრის მშენებლობა სარაიონთა შორისო რუსთავში. არა მაქვს ინფორმაცია, როდის იქნება ჯერჯერობით. პრობლემა, რომელსაც თქვენ ძანებთ, ეს სერიოზული პრობლემა არა მარტო მარნეულის მუნიციპალიტეტში. კულტურის ცენტრი ჩვეულ რეჟიმში მუშაობს, მთლიანად გადასულია ჩვეულ რეჟიმზე მუშაობის, ანუ ონლაინ რეჟიმში დიდი ხანია ჩვენ აღარ ვართ. სხვადასხვა ღონისძიებები იგეგმება, როგორც კი ამის საშუალება ბოლომდე მოგვეცემა, რომ ღია სივრცეში, დედახურულ სივრცეში გავმართოთ ღონისძიებები, ვემზადებით ამისთვის. სასწავლო პროცესი აღდგენილია ყველა რეგულაციის და რეკომენდაციის დაცვით, რა თქმა უნდა, ქალბატონი ეთერის დახმარებით პედაგოგებმა გაიარეს
ტესტირებები და კიდევ მეორე ეტაპსაც გავივლით უახლოეს მომავალში. სამომავლო ღონისძიებებს რაც შეეხება გვაქვს რამდენიმე მნიშვნელოვანი თარიღი 9 აპრილი 26 მაისი და ამასთან დაკავშირებით ალბათ დაგჭირდება თქვენთან ერთად გავლა დეტალების იმისთვის რომ ჩვენ განსაზღვროთ რა ფორმატში ვატარებთ სამომავლო ღონისძიებებს რა შეეხება ნოვრუზ ბაირამს როგორც იცით ჩვენ ონლაინ აქტივობა გვქონდა მხოლოდ სამწუხაროდ ეს ღონისძიება იმ ფორმატით და იმ მასშტაბით ვერ გავმართეთ თუმცა იმის იმედი გვაქვს რომ მომავალ წელს ავანაზღაურებთ ამ ორი წლის დანაკლის არა მხოლოდ ნოვრუზ ბაირამთან დაკავშირებით არამედ სხვა ღონისძიებებთან დაკავშირებითაც რომელიც არ გამართა და ვერ გამართა ჩვენს მუნიციპალიტეტში რაც შეეხება ფესტივალს რომელიც ჩარშანაც გქონდა დაგეგმილი მულტიკულტურული მულტიეთნიკური ფესტივალი ეს ფესტივალი გვინდა წელს აუცილებლად გავაკეთოთ თუ რა თქმა უნდა პანდემია მოგცა ამის საშუალება ეს უდემოთ რა პატარა პრობლემა შევიქნა და ჩვენ ჩავადრეთ ქრონომეტრაჟის გქონდა ყველა ხაზზე და ეს გეგმები დაუდინოთ ყველა მსგავს და შემოტანა უკვე ნორმალურია და სულ შეფერხები მქონდა წულ. ახლა წელს დაგეგმილი გვაქვს კიდე 5 ერთეული შეხედვა და შეიძლება ითქვას რომ მარეულის სატრანსპორტო თქვენი საწარმო გამართული იქნება რა. რაიმე შეზღუდა ის საჩივრები და რამე მოსავლეს მი მხრიდან არ აქონია რა საჩივრო ანუ გვაყოფილები არა რა სტრატეგი არ ქონია. გვაყოფილები არიან ჯერჯერობით დღესდღეობით და გამართულად მუშაობს გაზაფხულზე. ერთადერთი დაგჭირდება აუცილებლად და გაითვალისწინეთ რომ პროფტექნიკური სასწავლებელი როცა იხსნება, ეხ ცოტა ხანში გაიხსნება, რომ მარშრუტი დაგზელდეს და იქ იაროს აუცილებლად საზოგადოებრივი ტრანსპორტი. ძალიან ძალიან კარგი საქმე გაკეთდა. იცით ალბათ თუ არ იცით მოგახსენებთ. პროფტექნიკური სასწავლებელი გაიხსნება სულ უახლოეს მომავალში. სარაიონოთა შორისო, რომელიც მოამზადებს სოფლის მეურნეობისა და სხვადასხვა დარგის სპეციალისტებს. 150 მოსწავლეზეა გათვლილი, ასევე გათვალისწინებულია სახელმწიფო ენის სწავლებას და ერთ სიტყვი ძალიან ძალიან კარგი პროექტი განხორციელდა და ხელი შეუწყოთ ყველანაირად მემორანდუმიც გავაფორმეთ ურთიერთთანამშრომლობის და ის და თქვენი დახმარება დაგჭირდება აუცილებლად მაგ მიმართულებით და იქონიეთ ხედველობაში. მწვრთნელებისა და სპორტსმენების კორონავირუსზე ტესტის აღების შემდეგ შეჯიბრზე მიდიან და მაქსიმალურად გვერდში გვიდგას და ამისთვის პირადად მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ. მონაწილეობა მივიღეთ სპორტულ აქტივობებში ბათუმში, სადაც მოგეხსენებათ, რომ სალომე ხარშილაძე მშვილდოსნობაში გადეტა შორი საქართველოს თასის მფლობელი გახდა და ჩემპიონი გახდა. ასევე მონაწილეობა მივიღეთ მიმდინარე წლის 11-12 მარტს გურჯაანში, სადაც ჩვენი სპორტსმენი თავისუფალ ჭიდაობაში საქართველოს ჩემპიონატზე რამილ ბაირამოვი 52 კილოგრამ წონით კატეგორიაში მესამე ადგილი დაიკავა და ასევე გვაქვს აქტივობები მიმდინარე წლის 26-28 მარტს ტარდება გრანდ სლემი თბილისის ტურნირი რომელიც პირველად ტარდება თბილისის ტურნირი ასეთი დონის ტურნირი ჩვენთან და ჩვენი სპორტსმენი ბეკა ციფიანი მიიღებს მონაწილეობას 26 მარტს და რა ვიცი უგულ შემატკივროთ ყველამ ველოდებით შედეგებს რა. მოსახლეობას თან ისეთი სიტუაცია ქალაქში და გზებში გადაადგილება შეუძლებელია ფაქტობრივად მანქანით და ამაგერით ის დააზიანა დააზიანეს თვითონ ეს ქუჩები მაგრამ არის გადათხრილი ესეთ იამებია სასწავლო ძალიან ცუდა შეიძლება მე მანქანაც ვერ უდგება ესეთ დღეში იქნებ დავიბაროთ რამე დაველაპარაკოთ და ასაფილებს ზელაძოს ისლაჯილოში კიდე წარმოიდგინე ისლაჯილოში ვარ ეს დღეში მე წარმოიდგინე დღესაც ხომ ამასთან საუბარი ახალი მენეჯმენტი გავთ მაგრამ ფინანსური პრობლემები აქვს აქ რამდენჯერმე გაგვიმართეს აქცია ართალია უსაფუძვლოდ მაგრამ აიც გაგვიმართეს აქცია ხელფასების გადახდის პრობლემა აქვს და შესაბამისად
ay tundat sigiye izilaz los imaze ekhla imitum gavagzavlet tkveni ta visia buşi meko sagzao departamentidan moqvaneli es teknika adgirze ver muadvaris da ekhla deputatis da sofistsionis chikaria zarmadvirda elodebia titon am firmi satelitis zarmadvirdes elodebia osasrapot mogordesi aha ekhla tsadgirzea kho anu dresats konda saubari da ekhla Gelastanım şovlubi kavuzam teknik azım şovlubi armuş ya bende çön vezet rahatsa saçvalı vesno rogurme iş rahatsa saç iz ilaclı parçla saçın elim duvarı obada aket nizamiz kucak ide savarıyo situasyon bikne bat geçi alba teti ormuzda acıra kasa gibi sakmış kurşu vardı na maksimum olarak çön işe zlubu biz parlayıp şimdi kabul oldu argit madluba